კვირას ექსკურსიაზე ეთნოგრაფიულ მუზეუმში. თითოეული თქვენგანი წარმოადგენს ერთ ტრადიციას, რომელიც თქვენი აზრით ჩვენი ქვეყნის კულტურის სიმდიდრეს აჩვენებს. მე გადავწყვიტე ტრადიციული ქორწილი წარმოადგინო, ქართული სიმღერებითა და ჩოხებით. ვფიქრობ, ეს ყველაზე ლამაზად გვიჩვენებს ჩვენს კულტურას. კარგი იდეაა, მაგრამ იქნებ სხვა კუთხეების ტრადიციებიც ჩავრთოთ. მაგალითად, ბებიაჩემი მესხეთიდანაა და მათი ქორწილი განსხვავებულია, მაგრამ ძალიან საინტერესოა. ბაბუაჩემი სულ ამბობდა, რომ თუ სხვების ტრადიციები არ ვიცით, ჩვენი კულტურაც ვერ გვექნება ბოლომდე გააზრებულიო. მართალია. ზოგჯერ მგონია, რომ მხოლოდ ჩვენი ტრადიციები გვაინტერესებს. არადა სხვების გაცნობით თითქოს საკუთარ თავსაც უკეთ ვიგებთ. ზუსტად ეგ არის კულტურული მრავალფეროვნების დაფასება, როცა სხვა კულტურას პატივსცემ და ამით საკუთარ კულტურასაც ამდიდრებ. ჩვენს ექსკურსიაზეც ამას დავაკვირდეთ, როგორ თან არსებობს მრავალფეროვნება ერთ სივრცეში. ანუ რაც უფრო განსხვავებულ ტრადიციებს ხედავთ, მით უფრო გვესმის, რამდენად ღირებულია ყველა კულტურა. სწორედ ასეა, ლუკა. კულტურული განსხვავებები ჩვენი საერთო სიმდიდრეა. მაშინ ალბათ აუცილებელია იმ ეთნიკური და ეროვნული უმცირესობების ტრადიციებიც არ გამოგრჩეს საქართველოში რომ ცხოვრობენ. აუ, კი, აზერბაიჯანული, სომხური და კიდევ სხვა ტრადიციები. მოდი ბიბლიოთეკაში წავიდეთ, სხვებსაც ვუთხრათ და კარგად დავგეგმოთ ყველაფერი.